Sruliat საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსი და ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტი. Უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე საბავშვო მწერლებს შეხვდა. Საქართველოს ეკლესიის მწყემს მთავარმა ხელოვანებს საპატრიარქო რეზიდენციაში უმასპინძლა. Კათოლიკოს პატრიარქმა სტუმრები დალოცა და მათთან საბავშვო ლიტერატურის განვითარების მნიშვნელობაზე ისაუბრა. Armaclia, aram, probleme bi unde e cos, ramcenți, calanziat, alamușalat, ceni, coneba, ceni guni, ceni surile bi, probleme bi roaric, neba, ceni saharic, am de la mizas. Upirales, colisa, ne, Muharrilerin cerrebi, sandebi tak, sabahşı literatürüz cerrebi, taşayız yemez hırbiz. Benim de bu ismin etkiden rablamını bilgiyordu. Შეხვედრაზე შეკრებილმა მწერლებმა და პოეტებმა საქართველოს ეკლესიის მწყემს მთავარს მიღებისთვის მადლობა გადაუხადეს. Მათ საკუთარ გამოსვლებში ისაუბრეს ქართული საბავშვო ლიტერატურის განვითარებასა და იმ პრობლემებზე, რომელთა წინაშეც დღეს ქართველი ავტორები დგანან. Მიღებას სხვადასხვა თაობის მწერლებთან ერთად კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრის მრჩეველი ესწრებოდა. Საღამოს დასასრულს საქართველოს ეკლესიის მწყემს მთავარმა სტუმრებს ფონდის შექმნის ლოცვა კურთხევა მისცა და პირველი შესაწერიც თავად გაიღო. Საქართველოს ეკლესიის მეთაურმა საპატრიარქოსთან არსებულ სკვერში ლიტერატურული საღამოების გამართვის ინიციატივაც გამოთქვა. Აქ ბრძანდება ჩვენი ბიბლიოთეკის ხელმძღვანელი დედა მარტა. Იქნებ უფრო ახლოკავშირი ქონდეთ ჩვენ ბიბლიოთეკასთან. Ჩემი აზრით უნდა შეიქმნას ფონდის მსგავსი რაღაც ისეთი დამეხმაროთ გაჭირებულ ადამიანებს, წერლებს და სხვა ადამიანებს. ვიფიქრე, რომ პირველი შემწირველი უნდა ვიყო და აქ ათასი ვარია და თქვენ Sunta salane tu, ertsune uneba tu, sva. Da, ovo dve salama bi čezeba literaturile salame bi palacot. Tu ekneba ha sami si surmili. Me bindarom ajam svenel tašaris, იყვნენ მორწმუნეები, მრევლი ეკლესიებისა და იქნება ასე გავაკეთოთ, რომ ყოველდღე მრევლი გაუმასპინძლდეს წერლებს, თქვათ, რაღაც სიტყვათი. Да моисминос из сраплеби ту лексеби ту мотхлебеби ромелиц их нитхмис. Асе ро ме мида ру дава кавширо чвени мрэми да чвени тхэн цэрлеби та. Арарис ауцилебели ме თქვი მართლაც რამდენიმეჯერ. Მისაც ვთხოვე, რომ დაეწერა ზღაპარი
ნახსის წერა დაიწყო. Ვერაფერი თუ ვერ დავაწერინა ზღაპარი. Да. Ახალგაზრდებმა უნდა დაწეროთ, ჩვენ თუ გინდა, რომ ბავშვმა შეიყვაროს წიგნი, ზღაპრიდან უნდა დაიწყოს, ზღაპარი უნდა შეიყვაროს. Мне махсадеба чеми сауис периоды. Сомнеюсь, если ты шепнула мне по цифру, басаула были тоже со слабого фонда, но есть китковая чугот цифс. Я сошла бы, библиотека сошла бы. Я были гарматичны бы. Ღმერთმა დაგილოცონდა გაიხარით. Კათოლიკოს პატრიარქთან წერლების შეხვედრა საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნებისა და საპატრიარქოს ბიბლიოთეკა წიგნის სავანის ერთობლივი ინიციატივით განხორციელდა. აღსანიშნავია ისიც, რომ ტელეკომპანიის დირექტორის ჭყონდიდელი მიტროპოლიტი პეტრეს ლოცვა კურთხევით ჩვენი ტელეეთერი საბავშვო მწერლებსა და ზოგადად ლიტერატურულ პროცესებს ხშირად ეთმობა. დღევანდელი დღე იყო ნანი ნანატრი დღე ჩემთვის, რომ ბოლოს და ბოლოს უწმინდესსა და უნეტარეს შევხვდი. ჩემთვის უწმინდესი და უნეტარესი არის ერთადერთი იმედი საქართველოში, რომელიც ნათეს მოფენს საქართველოს და რაც მთავარია სახელმძღვანელოებს და საბავშვო ლიტერატურას, რომელსაც მიმაჩნია დედის რძეთ. Ბავშვისათვის და სულიერებისათვის. Ბედნიერები ვართ, რომ უწმინდესმა გამოძებნა დროც და სურვილიც გამოთქვა საბავშვო მწერლებთან შეხვედრისა. ყველა თაობის მწერალი იყო აქ, ყველაფერს ადგილზე, ჩვენს პრობლემებზე, ჩვენს სიხარულზე, წარმატებებზე, ყველაფერზე ვესაუბრეთ და იმედი მაქვს, რომ სამომავლოდ ეს დიდი მოტივაცია იქნება მწერლებისთვის და გარკვეულწილად პოპულარიზაცია ალბათ გაიზრდება, ასეც უნდა მოხდეს ქართველი ავტორებისა. ჩვენ ტელემაყურებლებისთვის კარგად ცნობილია საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნებისა და საპატრიარქოს ბიბლიოთეკის მიერ ორგანიზებული საღამოები და სწორედ ამ ერთ-ერთ საღამოზე იყო ინიციატივა, რომ საბავშვო მწერლები შეხვედროდნენ მის უწმინდესობას და დღეს ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო კათოლიკოს პატრიარქს ილია მეორეს. დღეს ძალიან ბევრ მნიშვნელოვან საკითხზე და საბავშვო მწერლებისთვის აქტუალურ თემებზე იყო საუბარი და ვიმედოვნებთ, რომ აი ეს შეხვედრა დასაწყისი იქნება იმ დიდი სიკეთისა და ცვლილებისა, რასაც საბავშვო მწერლობა ზოგადად საჭიროებს. Და გამოითქვა ასევე ინიციატივა, რომ განსაკუთრებული ყურადღება გამახვილდეს საზღვარგარეთ მცხოვრებ ქართველ ბავშვების მიმართ, იმიტომ რომ მათ აუცილებლად სჭირდებათ საბავშვო ლიტერატურა. ეროვნული თვითმყოფადობა საკაცობრიო ღირებულებების კონტექსტში. ამ სახელწოდების სამეცნიერო სემინარს წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ქართულმა უნივერსიტეტმა უმასპინძლა. ქრისტიანული კვლევის საერთაშორისო ცენტრის მიერ დაფუძნებული მუდმივმოქმედი კონფერენციის თემად ამჯერად სამართლის საკითხები შეირჩა. მომხსენებლებმა დეკანოზმა ზურაბ მჭედლიშვილმა და პროფესორმა გიორგი დავითაშვილმა სამართალსა და ზნეობას შორის არსებული ურთიერთობის სხვადასხვა თეორია, ეკლესიის მონაწილეობა ქართული საერო სამართლის შემუშავებაში, ძველი ქართული სამართალი ეროვნული ფასეულობების ჭრილში და სხვა მნიშვნელოვანი თემები განიხილეს. ღონისძიებას ჭიათურისა და საჩხერის მიტროპოლიტი დანიელი, ფოთისა და ხობის მიტროპოლიტი გრიგოლი, რუსთველი მიტროპოლიტი იოანე, თიანეთისა და ფშავ-ხევსურეთის ეპისკოპოსი მიქაელი, სხვა სასულიერო პირები, მეცნიერები და დარგის სპეციალისტები ესწრებოდნენ. სამართალი ყოველთვის ასახავდა ქვეყნის ერის სულიერ ფასეულობებს. სხვა შემთხვევაში სამართალი არ იქნება სამართლიანი, თუ არ გაითვალისწინებს ყოველი საზოგადოების თვითყოფადობას, უნიკალურობას და ამით სამართალი ყოველთვის არის ერთდროულად საკაცობრიო ასაკურველია ღირებულებების მატარებელი, მაგრამ ყველა ქვეყანაში მას აქვს რაღაცა თავისი განსაკუთრებული თავისებურებანი. და აი ზუსტად დღეს ჩვენ ვცხოვრობთ ეპოქაში, როდესაც სულ უფრო და უფრო გლობალიზაციის ეპოქაში კაცობრიობა, ასე ვთქვათ, სარგებლობს რაღაც ზოგადი კანონებით, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ამის გამო
კონკრეტულ ქვეყანაში არ იყოს გათვალისწინებული ადგილობრივი ესე ვთქვათ ქვეყნის კულტურული ტრადიციები. დღევანდელი სემინარი ეძღვნება სამართლისა და ზნეობის ურთიერთობის საკითხებს წარსულში, აწყოსა და მომავალში. ეს ძალიან ხელ შეუწყობს საერთოდ ზოგადად სამართლის და ზნეობის ურთიერთმომართების საკითხის სწორად წარმოჩენას დღევანდელ საზოგადოებაში. Აკაკი წერეთლის დაბადებიდან 175 და გარდაცვალებიდან 100 წლისთავისადმი მიძღვნილ ღონისძიებას სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტმა უმასპინძლა. სამეცნიერო კონფერენციაზე უმაღლესი სასწავლებლის პროფესორ-მასწავლებლებმა და დოქტორანტებმა საზოგადო მოღვაწის მწერლისა და პოეტის შესახებ მოხსენებები წარადგინეს. შეხვედრა კითხვა-პასუხის რეჟიმში წარიმართა. ღონისძიებას აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის წარმომადგენლები, მეცნიერები და სხვა მოწვეული სტუმრები ესწრებოდნენ. Ეს თელც საუნივერსიტეტო სივრცეში ჩვენთან ქვეყანაში აღნიშნება ეს დღე და მე ძალიან სიამოვნებს და ამაყივარ იმით რომ ჩვენი უნივერსიტეტი ამას როგორც ყოველთვის აღნიშნავს სხვა ღონისძიებებთან ერთად აღნიშნავს მაღალ დონეზე. დღეს სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში იმართება ფრიად მნიშვნელოვანი სამეცნიერო კონფერენცია. კერძოდ ის ეძღვნება დიდი ქართველი მგოსნის აკაკი წერეთლის დაბადებიდან 175, ხოლო გარდაცვალებიდან 100 წლისთავს. კონფერენცია იმუშავებს სამ სექციად. წარმოდგა ძალიან წარმომადგენლობითია ეს კონფერენცია. ბევრი მეცნიერია ჩართული და მე ვფიქრობ, რომ დისკუსია იქნება ძალიან საინტერესო. მოგეხსენებათ, რომ წლევანდელი წელი UNESCO-მ გამოაცხადა აკაკი წერეთლის წლად. ვინაიდან წელს სრულდება აკაკი წერეთლის დაბადებიდან 175 და გარდაცვალებიდან 100 წელი. აკაკი წერეთელი იყო უდიდესი საზოგადო მოღვაწე. ილიასთან ერთად ფაქტიურად ის სათავეში ჩაოდგა მე-19 საუკუნის 60-იანი წლებიდან ეროვნულ გამათავისუფლებელ ბრძოლას. მან შექმნა თავის თანაგუნდელებთან ერთად ახალი ქართული სალიტერატურო ენა, რომლითაც პრაქტიკულად ჩვენ სარგებლობთ. ფოლკლორულმა ანსამბლმა ალილომ საიუბილეო კონცერტი გამართა. მუსიკალურ საღამოს კონსერვატორიის მცირე დარბაზმა უმასპინძლა. კონცერტში ალილოს უფროსი და უმცროსი თაობის წარმომადგენლები მონაწილეობდნენ. საღამოზე საკუთარი შემოქმედება გოგონათა ვოკალურმა ანსამბლმა ლერწამმა წარმოადგინა. კონცერტის პარალელურად ალილოს სოლო ალბომის წარდგინება გაიმართა. დისკი 17 სიმღერას აერთიანებს. კონცერტიდან და სოლო ალბომის გაყიდვიდან შემოსული თანხა კი ონკოლოგიურად დაავადებული მოზარდის ერეკლე ლორთქიფანიძის ანგარიშზე გადაირიცხება. აღსანიშნავია, რომ ფოლკლორული ანსამბლი ალილო 5 წლის წინ დაარსდა. დღეს კონსერვატორიის დიდ დარბაზში აქ ამ კედლებში გამართება ბაშთა ფოლკლორული ანსამბლ ალილოს საიუბილეო სოლო კონცერტი და მეორე სოლო ალბომის პრეზენტაცია. ძალიან დიდი იმედი მაქვს იმის, რომ ჩვენი მაყურებელი დღეს მიიღებს დიდ სიამოვნებას. კიდევ ერთხელ იზეიმებს ქართული ხალხური სიმღერა საქართველოში და აი ამ ტრადიციულ კონსერვატორიის დარბაზში. საღამო წარმატებით ჩაიარა. კონცერტში მონაწილეობას იღებდნენ როგორც ანსამბლი ალილო, ასევე ჩვენი ანსამბლის უმცროსი წევრები, ასევე გოგონათა ვოკალურ ინსტრუმენტული ანსამბლი ლერწამი. კონცერტი დიდად მნიშვნელოვანი იყო როგორც ქართული ფოლკლორის სფეროსთვის, ასევე ჩვენი კულტურული ცხოვრების განვითარებისთვის. სწავლა არასოდეს არის გვიანი. ამ სახელწოდების ფოტოგამოფენა ევროპულ სახლში გაიხსნა. ექსპოზიცია ზრდასრულთა არაფორმალური განათლების თემაზე შეიქმნა. ღონისძიების მიზანია ევროპისა და ამერიკის ქვეყნების ზრდასრულთა განათლების მდიდარი ტრადიციებისა და ფასეულობების ქართული საზოგადოებისთვის გაზიარება და მთელი სიცოცხლის განმავლობაში სწავლის კონცეფციის პოპულარიზება საქართველოში. გამოფენა საქართველოს ზრდასრულთა განათლების ქსელის ორგანიზებით მოეწყო. დღეს საქართველოს ზრდასრულთა განათლების ქსელი სახალხო უნივერსიტეტთან, გერმანულ ასოციაციასთან, DVV International-თან ერთად მართავს ფოტოგამოფენას ზრდასრულთა განათლების თემაზე სწავლა არასოდეს არის გვიანი. ფოტოგამოფენის მიზანი გახლავთ ზრდასრულთა განათლების კონცეფციის, მთელი სიცოცხლის მანძილზე კონცეფციის პოპულარიზება საქართველოში და დღეს ჩვენ ვთხოვეთ საქართველოში აკრედიტირებულ საელჩოებს მოეწოდებინათ ფოტომასალა და გაეზიარებინათ საკუთარ ქვეყნებში ზრდასრულთა განათლების სისტემის გამოცდილება.
Şezgudulii şezadleblobebis mkone birta uplebebis da cuistre sakartveloși 14 ivnis sarinișneba. Am tarihtan da kavşirabit Tbilisi sakhelmtsipo universitetshi eseebis konkursis gamarjobulebi gamoavlines. Studentebma temebi şezgudulii şezadleblobebis mkone pirebistvis ganatlebis khelmisatsudomobaze tsarmoadgines. Şexvedras umaghlesi sastavleblis rektori Vladimir Papava, profesor mastavleblebi da sva mozauli stumrebi estrebodnen. Ghonisiebis paralelurat socialuri terapiis sakhlis beneficiarebis mier damzadebuli khelnaketi nivtebis გამოფენა გაყიდვა მოეწყო. Კონკურსი უმაღლეს სასწავლებელთან არსებული შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა საკითხების კვლევის ცენტრის ორგანიზებით გაიმართა. დღესაც ერთ-ერთი გონიზება ტარდება, რომლებსაც იქნება უკვე წარმოჩენა იმისა, თუ როგორი ესეები დაწერეს ამ პირებმა, მათი ნახელავიც იქნება წარმოჩენილი და შესაბამისად მიიღებენ უნივერსიტეტიდან შესაბამის სიგელებს. Picrop de sactiură bun, da? Dacă ți-am dus, da, capăt tot de sunt. Nu știu ce șecnele are și scuturi și să-ți vă spune Irta Sanchet Habis Plevis Centri, Romilic, Ahorțelips Proiect, Romilis Mizani Aris, Hali și Uțbos, Sorot din procesul Sanchet Zimboșis, cu Ana și Rați Mimartuli Aris, și scuturi și să-ți vă spune Irta Uplebe, Bistat Suisada, Matis Rulit, Socialul Integrației Mimartuli. Კახეთის რეგიონში მცხოვრებ ეკომიგრანტ ოჯახებს საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა განსახლებისა და ლტოლვილთა მინისტრის სოზარ სუბარი შეხვდა. უწყების ხელმძღვანელმა სტიქიის შედეგად დაზარალებულთათვის შესყიდული სახლები დაათვალიერა და მათ საცხოვრებელ პირობებს ადგილზე გაეცნო. კახეთის რეგიონში ვიზიტის ფარგლებში სოზარ სუბარი სიღნაღის, გურჯაანისა და თელავის რაიონის სოფლებს ეწვია. ამ წუთში ვარ სოფელ კარდენახში და ძალიან საინტერესო მოვლენასთან გვაქვს საქმე. აი კარდენახში ეხლა ვართ აჭარლების ოჯახში. Și საჭარიდან ხოლოს რაიონიდან გადმოსახლებულები სოფელს ხალხიდან რომლებსაც იქ დაენგრათ მეწყლის შედეგად მიწა ხოლო ზუსტად კარის მეზობლები არიან ქვემო სვანეთიდან ლენტეხის რაიონიდან გადმოსახლებულები რომლებსაც აქ ჩასახლდნენ და ამის გარდა უშუალოდ კარდენახში ზემო კარდენახში არის 10 ოჯახი რომლებიც ასევე სახლები აქვს დანგრეული მეწყლის შედეგად და წლები კი არა ათეული წლები ეს ხალხი ითხოვს დახმარებას სახელმწიფოსგან და ეს დახმარება არ მიუღიათ და წელს უკვე შევისწავლეთ მათი მდგომარეობა, მიღებულია დადებითი გადაწყვეტილება და 10-ვე ოჯახი დაკმაყოფილდება. ჩვენ ცხოვრობდით მესტიაში, სოფელ ცხუმარში, ისე მოხდა რომ მოხვდით მეწყესაში ზონაში ეკოემიგრანტებად ვიყავით ჩაწერილები. ცხოვრობდით წალკაში უსახლკაროდ და მოკლედ გავიგეთ ამ კეთილი საქმის შესახებ შევიტანეთ განაცხადი და დაგვაკმაყოფილეს. ძალიან ბედნიერები ვართ, კმაყოფილები ვართ, მადლობა. Gmadlob rom sitsotskhle gadamirchine. Aghnishnulma sloganma dges daavadebata kontrolis tsentrshi shekrebili sazogadoeba gaaertiana. Ghonisieba sisxlis donorta saertashoriso dges miechna. Daavadebata kontrolisa da sazogadoebrivi janmrtelobis eronuli tsentris khamzghanelma Amiran Gamqrelidzem damstres sazogadoebis tsinashe uangaro donatsiis mnishnolobaze isaubra da qvelas sisxlis gaghebis upaso aktsiebis mkhardacherisken mouzoda. Ghonisiebis farglebshi dgesve sisxlis uangaro რეგულარულ დონორებსა და მათ მხარდამჭერ ორგანიზაციებს მადლობის სიგელები გადაეცათ. ეს გახლავთ მიძღვნილი იმ ადამიანის დაბადების დღისადმი, ვინც სისხლის ჯგუფები აღმოაჩინა. ეს გახლავთ დიდი ავსტრიელი მეცნიერი კარლ ლანშტაინერი, ვინც აღმოაჩინა, რომ სისხლის 4 ჯგუფი არსებობს და ეს არის ამ წინა საუკუნის დასაწყისის ყველაზე დიდი აღმოჩენა, როდესაც უკვე სისხლის გადასხმა გახდა უსაფრთხო. აქედან გამომდინარე, ეს დღე არის მხოლოდ იმისთვის, რომ ხალხს მოუწოდოთ, რომ რაც შეიძლება ფართოდ იყოს გაღებული უანგარო დონორობა. ეს არის ჩემთვის შესანიშნავი დღე და შესანიშნავი იდეა იმისათვის, რომ ადამიანებმა არ იგრძნონ თავი უბრალოდ იმ გაჭირებულ ადამიანებმა ჩვენ დროში განსაკუთრებით. ეს დღეს დღევანდელ დღეს უნდა იმასაც რომ პოპულარიზაცია გაუწიონ, როგორც მივიძი ჩართული არიან ახლა ყველას ვერ ჩამოხდის საუკეთესო ადამიანები, საუკეთესო ჯგუფები და ყველას მოუწოდებს, რომ ეს მამული შინურის საქმე არ დაივიწყო. Schulz Globalis Fondi, საერთაშორისო ფინანსურ ინსტიტუტებთან ერთად, საქართველოში 100 მილიონი დოლარის ინვესტიციას განახორციელებს. Ამ საკითხზე მხარეებმა კავკასიის განახლებადი ენერგიის ფონდის წარდგინებაზე იმსჯელეს.
Fondul prezentării este Საქართველოს გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტროსა და კომპანია Schultz Globalis წევრებთან ერთად. Განახლებადი ენერგიის დარგში მომუშავე საერთაშორისო კომპანიების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. Როგორც ცნობილია, ფონდის მიზანია მცირე და საშუალო ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობა კაპიტალში წილობრივი მონაწილეობის გზით განახორციელოს. Ამ ტიპის ინოვაციური ტექნოლოგიების დანერგვა ჩვენს ინტერესებშია გარემოსთან პოლიტიკის სტრატეგიულ კონტექსტში. Ჩვენ აქტიურად დაუჭერთ ხარს ამ პროექტების რეალიზაციას, ჩავერთებით მათ შეფასებაში, გარემოს დაცვის შეფასებაში და გაუწევთ მათ პოპულარიზაციას. Schultz Global Investment-ი მოიპირებს 100 მილიონიანი ფონდის აწევა საქართველოში, მცირე და საშუალო ხესების ინვესტიციების ინვესტირების კუთხით. Ეს არის პირველი ამერიკული ფონდი, რომელიც კონცენტრირებას გააკეთებს უშუალოდ მცირე და საშუალო ხესებში ინვესტირებას საქართველოში.